ჩემი პირველ რიგში მადლობა რომ დამთხვდით ინტერვიუსთვის. ჩემი პირველი შეკითხვა შეეხება ბოლო პერიოდში და პოლიტიკურ მოვლენებს. ჩვენ ვხედავთ რომ აი მთელი ეს პერიოდია ოპოზიციურ ფლანგზე გარკვეულ გადაჯგუფებები მიდის. გამსხვილების მცდელობებია ოპოზიციური პარტიების მხრიდან. როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? თვლით თუ არა რომ ოპოზიცია სწორი გზით მიდის და ეს არის გზა ხელისუფლების შესაცვლელად და როგორ ფიქრობთ, ოპოზიციას როგორი შანსები აქვს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის? მე მგონი რა ხდება საინტერესოა, ალბათ ჯობდა ადრე დაწყებულიყო, რათა მერე გაერთიანებინათ პროგრამები და საზოგადოება მიჩვეულიყო ახალ ერთობებს. ეხლა აგვისტო იწყება და ეჭვემპარება რომ ამორჩევლების უმრავლესობა დაინტერესებული იქნება საარჩევნო ყოველდღიური თუ შეიძლება ასე ითქვას ქცევებით, ისიც კი არა და შეიძლება გამორჩეთ გამსხვილების რაღაც გარკვეული ეპიზოდებიც. აგვისტოში სულ სხვანაირი დამოკიდებულება აქვს რეალობასთან ამორჩევლოს. ასე რომ კარგია ზოგადად დრო და დროზე, მაგრამ მაინც კარგია ნებისმიერ შემთხვევაში ის კი არა და ისეთი დაპირისპირებული ძალები როგორც ხაზარაძე და ელისაშვილია დღეს ერთად არიან, კი ბატონო. ძალიან მაღალი დონის რაღაც პოლიტიკოსობაზე მეტყველებს, იმიტომ რომ გადალახეს აკაც ეს ქართული უკუღმართი კომპლექსები და საქართველო დააყენეს უზენაეს დონეზე. მშვენიერი ბრწყინვალეა და ეს არის მშვენიერი მაგალითი დეპოლარიზაციისა. დარწმუნებულია ქართულ ცნებაში ოღმიანი ხალხი ამას დასცინებენ, მაგრამ კიდევ მეტად დასცინებენ თავის თავს, იმიტომ რომ ვერც კი მიხვდებიან რომ ეს არის კარგი რამ და როგორც წესი ქართულ ცნებაში როცა დასცინიან რაღაც ერთობებს, ამით თავის თავს ავლენენ, რომ ისინი არიან სწორედ ინიციატორები პოლარიზაციისა, იმიტომ რომ არესმით რომ შერიგება ყოველთვის ჯობია დაპირისპირებას. ამიტომ ზოგადად კარგი პროცესია, რამდენად ეს დაეხმარება გამარჯვებაში არ ვიცი, მაგრამ დაეხმარება იმაში რომ უფრო მეტი მარცხენა მეტი პარტია გადალახავს 5%-ს და ცოტა დარჩება 5%-ის მიღმა. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს ოპოზიციისთვის და პლუსი ქართულ ოცნებისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი პარტია დარჩეს გარეთ, იმიტომ რომ მათი ხმები წავა გადანაწილდება გასულ პარტიების ხმებზე, მათ შორის ქართულ ოცნებაზეც და სხვებზეც. ასე რომ ზოგადად პროცესი კარგია, თუ ვიტყვით რომ მე მგონია რომ 3-4 თუ ძგეს რაღაც სუბიექტი გადალახავს 5%, ეს საკმაოდ სერიოზული გამოწვევა გახდება ქართულ ოცნებისთვის. 3-4 სუბიექტის გადალახვა ნიშნავს რომ მათ ჯამში შეიძლება ჰქონდეთ თითქმის 50-ზე მეტი პროცენტი, რაც თავისთავად გამოიწვევს ახალ რეალობას საქართველოში მრავალპარტიული სისტემის დაწყებას. ეს იქნება თავრობაზე გარკვეული კომპრომისები, თავრობის ჩამოყალიბებაზე რაღაც გარკვეული მოლაპარაკებები, ბიუჯეტის მიღება იქნება თუ კანონების მიღება, ყოველთვის მოუწევს ქართულ ოცნებას. აშკარა არა და ბუნებრივია ქართულ ოცნება გავა პირველ ადგილზე, მაგრამ ეს არნიშნავს ის გაიმარჯვებს. ან ქართულ პირველ ადგილზე გასვლა ჯერ კიდევ არნიშნავს არაფერს. აი პავლონეთ ჩემს მაგალითი იყო უმცირესობის როცა მთავრობა, დიახ. ფუნქციათა მთავრობა ჩამოყალიბდა. ამის საფრთხე არსებობს ქართულ ოცნებისთვის და ამის შანსი არსებობს საქართველოსთვის, რომ საქართველოს შეიძლება გაარღვიოს ეს რაღაც მანკიერი საბჭოთა წრე ერთპარტიული მმართველობის სისტემის და დაიწყოს მრავალპარტიული სისტემა და მართლა გახდეთ ნამდვილი პოლიტიკურად ნამდვილი ევროპელები, პოლიტიკურად ცხოვრება დაიწყოთ ევროპულად. დიახ. აი მართლ პარტიას გამარჯვება დასახული აქვს, არა მხოლოდ უბრალო უმრავლესობით გამარჯვება, არამედ ისინი ხშირად ახსენებენ რომ მათ საკონსტიტუციო უმრავლესობა სურთ. როგორ ფიქრობთ, ეს რეალისტური არის თუ არა და ხომ არ ფიქრობთ, ბევრი ეჭობს რომ აი ასეთი დაპირება წინასწარ მიანიშნებდეს იმაზე რომ ისინი აი მასშტაბური გაყალბების სცენარისთვის არიან მზად რომ ეს მიიღონ და ბევრი ფიქრობს რომ აი ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა საჭირო იქნება იმისთვის რომ 78-ე ცნობილი მუხლი შემდგომ შეცვალოს ხელისუფლება. იახ, მე დაახლოებით ასე ფიქრობ. საერთოდ არაევროპული აზროვნება, თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ევროპელ ლიდერს, რომელიც ოცნებობდეს საკონსტიტუციო უმრავლესობაზე. აბსურდულია ამ ტიპის ღონისძიება, ყოველთვის ევროპელები მისწრაფვიან რეალობისაკენ. რეალობა უნდა იყოს თავი. არჩევნები არის როგორც რენტგენის სურათი, ის არ იტყუება. შეიძლება შეიძლება ექიმთან მიხვდეთ მოატყუო რომ ესე კი არა და ისეა, ან ნამეტანი დაევატყოფო თავი, ან ნამეტანი გამოუმჯობესებო შემდგომარეობა, გააჩნია რამოცანა ასე ვქვი პაციენტს, მაგრამ რენტგენში ყველაფერი ჩანს, ანალიზებში, სისხლის ანალიზში ყველაფერი ჩანს. ასე რომ არჩევნები არის აი ეს ანალიზი და ამიტომ ყოველი არჩევნები ევროპაში არის შემოწმება იმისა, სად არის ხელისუფლება, სად არის პოლიტიკა, სად არის ხალხი, რათა შემდეგ აქედან გამომდინარე იმუშაო. ის რომ ქართულ ოცნება იმეორებს იმ უგნურ უკუღმართ ფრაზას, რაც მოდის პირველი ხელისუფლებიდან მოყოლებული, რომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა მეტი ხმა,
ეს არის ანტისახელმწიფოებრივი აზროვნება. იმის ნაცვლად, რომ შენ ჩართო მთელი საქართველო მართველობაში, შენ ყველას ეუბნები, რომ ჩემს გარდა აქ არავინ არ ვარგა. ყველაფერი ვარგი, ყველა უვარგისია. და შენ ამ შეურაცხყოფას აყენებ იმ ხალხს, ვინც სხვას აძლევს ხმას. და ვისაც სხვას უნდა რომ ისწრეს ხმა. ამიტომ თქვა უნდა ქართლოსება ძალიან წააქვს ესეთი პრაგმატული გათვლა აქვს, რომ რაც უფრო მეტი ლაპარაკებენ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე, შემდეგ როცა მიიღებენ ამ შედეგს დაწერილს თქვათ ასე ცნობად, შემდეგ შეიძლება უკვე გაამართლო, რაც ხო ამას ამბობთ, ჩვენ ვიცოდით, რომ მე ვიყებ საკონსტიტუციო უმრავლესობას, მაგრამ ეს ვერ მოხდება ბუნებაში, თუ არ გაყავდა არჩევნები. თანაც თუ არ გაყავდა ტოტალურად, თუ არ გაყავდა არა 5 და 6 7%-ით, არამედ 12, 13, 14% თუ არ გაყავდა არჩევნები. ამიტომ საჭიროა ამის წინააღმდეგ არსებობს ძალიან უებარი წამალი ყველა არჩევნებს. რაც უფრო მეტი ადამიანი მივა არჩევნებზე, მიუხედავად იმისა, ვის აძლევს ხმას, ჯობია ვისაც უნდა ცვლილებები ქართულსაც ხმარ უნდა მისცემ, უბრალოდ. ვისაც ახლა ცვლილებები არ უნდა და კმაყოფილია და ბედნიერია იმით, რაც ხდება, მას ვერაფერს ვერ ვასწავლით და კი ბატონო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა უნდა ვიცო არჩევნებზე, რათა მოუსპოთ ქართულოცნებას მანევრის საშუალება. რაც უფრო მეტი ადამიანი არ მივა, რაც უფრო მეტი ადამიანი არ იქნება საქართველოში, ემიგრანტებს ეხებათ ბუნებრივია და ჩვენ ვერ მოუწოდეთ მათ ახლა მიატოვონ თავის სამუშაო ადგილები და ჩამოვიდნენ საქართველოში, მაგრამ რაც უფრო მეტი დაურეგისტრირებელი ამორჩეველი იქნება და ცარიელი ადგილი დარჩება მაგალითად თებმაშაკა სიაში, რო ადამიანი არ გამოცხადა არჩევნებზე, მით უფრო მაღალი შანსია მაღალი პროცენტით გაყალბების. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ავიცილო თავიდან. თუმცა ბატონო პატა, აი კვლევები, მათ შორის იაგო კაჭკაჭიშვილის ორგანიზაციის მიერ ჩატარებული, მათ შორის ჩვენი საინფორმაციო სააგენტოს მიერ ჩატარებული, ასევე ახლახან გამოქვეყნებული კავკასიის ბარომეტრის კვლევები აჩვენებს, რომ აქტიობა სავარაუდოდ საკმაოდ მაღალი იქნება ამ არჩევნებზე. 65% აუცილებლად მიდიოდა კავკასიის ბარომეტრის კვლევით და 18% ალბათ წავიდოდა. ეს მაღალი აქტიობა ალბათ დაკავშირებული, ანუ ეს მაღალი აქტიობა თქვენ უფრო ხელისუფლების სასარგებლო არ იქნება. არ იქნება ნამდვილად, ეს მაღალი აქტიობა აშკარად მეტყველებს საზოგადოების პასუხისმგებლობაზე, ამორჩევებს პასუხისმგებლობაზე საქართველოს მოქალაქეების მიერ გააზრებულ საფრთხეს, იმიტომ რომ მართლაც არის უნიკალური ექსტენციალური არჩევნები. ასე ღია, ასე ახლოს ევროპა საქართველოს ის არ ყოფილა არასდროს. ჩვენ სკოლაში რო სწავლობთ პირველი კლასიდან, როგორ ოცნებობდნენ ქართველები ევროპაზე, სულხან-საბა-ორბელიანი, სხვები, მეფეები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, აი ახლა ჩვენი მრავალ საუკუნოვან ისტორიაში პირველად ასე ახლოს არის, აი რომ ერთმანეთს რომ მიუახლოვდებიან ასტრონომიაში პლანეტები და მთელი ამბები, რომ აი მიუახლო ასე ახლოს ევროკავში ევროპა არ ყოფილა საქართველოს, თანაც მის საუკეთესო ვარიანტით ევროკავშირით, რომელიც დღეს მას აქ თქვათ ასე მიღებული. ამიტომ ყველას ეს მისცეს, ეს მგონია ყველა მოქალაქეს ეს მისცეს, ამიტომ რომ განწყობა არჩევნებზე მისვლისა არის მაღალი. ამიტომ შესაბამისად მე მგონია, რომ ეს ამორჩეველი, მოტივირებული ამორჩეველი არ მიდის ქართულოცნების სასარგებლოდ, უმრავლესობა მიდიან საქართველოს სასარგებლოდ. ბევრ მათგანს არც ოპოზიცია არ მოწონთ, გულახდადო თქვათ. გულახდადო გითხრათ, არც მე ვერც მე ვხედა ვის მივცემ ხმას, ზუსტად ჯერ კიდე არ ვიცი, მაგრამ ვიღაცას რომ მივცემ ხმას, ეს ვარ იქნება ქართულ ოცნება, დარწმუნდა სულ მოძრობა არ იქნება დარწმუნებული ვარ ამაში. ამ მაშინ დაწურა, ანუ დანარჩენ 4-5 პარტიას მივცემ ვიღაცას ხმას. ასევე მე მგონი განწყობა საქართველოს მოქალაქეებს და ამურჩევლებში, რომ უნდა მივიდნენ და ვიღაცას მაინც უნდა ხმა მისცა ხმა, რათა მათი ხმა არ დაიკარგოს პირველ რიგში და მათი ხმა არ დაიკარგოს ევროპის პერსპექტივას საქართველოსათვის. ბატონო პატა, აი როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო ექსპერტები ხშირად ამბობენ, რომ ზოგადად ქართული საზოგადოება საკმაოდ პროევროპულია. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ხელისუფლების ბოლო პერიოდის პოლიტიკამ, საინფორმაციო კამპანიებმა გარკვეულწილად შეიძლება იქონიოს გავლენა ან შეარყიოს ზოგადად აი საქართველოში დასავლური ინსტიტუტების მიმართ ნდობა? აი კავკასიის ბარომეტრი ვახსენეთ, იქ ძალიან მცირედით ნატოს მიმართ მხარდაჭერა 3%-ით იყო შემცირებული, ეს მცირე შედეგია, თუმცა მაინც 3%-ით იყო შემცირებული, თუმცა ნუ დიდი ამ პერსპექტივაში სხვა წლებთან შედარებით მაინც ზრდა იყო. როგორ ფიქრობთ, არის იმის რესურსი აქვს ხელისუფლებას, რომ აი ეს პროევროპულობა საქართველოს დააკარგვინოს, მაგალითად საზოგადოებაში ნდობა გამოაცალოს ევროპულ ინსტიტუტებს? ჯერჯერობით არ ჩანს, რომ ქართულ მოსახლეობაში, საქართველოს მოსახლეობაში, ამორჩეველში ან მოქალაქეებში პროევროპულობა რაღაცნაირად ჩაენაცვლოს, ევროპულად ჩაენაცვლოს პრორუსობა. და ჩვენ შეიძლება ბევრ მარცხს რა არის ევროპა და უფრო მეტი წარმოდგენები აქვს და გადამეტებულიც კი, მაგრამ ყველა კარგად იცის რა არის რუსეთი. და
ამიტომ ყველა თაობამიც და რუსეთი თქვენმა თაობამაც, რომელიც რუსეთში არ გიცხოვრიათ, ხედავთ როგორ საშინლად იქცევა უკრაინაში და ჩვენს მიმართაც, დღევანდელ საქართველოს მიმართ. ამიტომ არავის არ უნდა ასეთ რუსეთში დაბრუნება, მით უმეტეს ვინც გამოსადა იქ ცხოვრება, იქ სწავლა და იქ რაღაც ბედნიერების განცდა, რაღაც გარკვეული ინსტიტუტების შექმნას, ოჯახი იყო თუ ბავშვების გაზრდა იყო. ამიტომ რა თქმა უნდა ყველას უნდა ევროპა და შესაბამისად ეს განცდები არის ამიმართულებით, რომ მოხდეს აი ამ თქვათ ასე ჩამოუყალიბებელი იქნება ადამიანები, ან თუ იქნება თქვია ამ თქვია გაკუწილად ჯერ კიდე მარიამ ფიქრებში, როგორ შეიძლება ეს იყოს გამოიკვეთოს საქართველოს მიმართ, ყველა მათთვის მაინც არის ევროპა მისაღები და ქართულოცნებას უწევს აი ამ რეალობის გათვალისწინება. ეს მარტი პრობლემა. ისინი არ არიან პროევროპელები. მათ უნდა შენარჩუნონ ძალაუფლება ნებისმიერი გზით. ერთადერთი გზა ეს არის რუსეთთან დაახლოება. ხოდ რუსეთი აიტანს ნებისმიერი გზით შენარჩუნებს ძალაუფლებას. რაც უფრო მოწყვლადი იქნება ქართულოცება, რაც უფრო გააყალბებს არჩევნებს, ასე შენარჩუნებს ძალაუფლებას, მით უფრო მისაღები იქნება რუსეთისათვის. იმიტომ რომ იმდა სუსტი იქნება, რომ ხოდ რუსეთზე იქნება დამოკიდებული. უნდა ეს არის ძალიან პრინციპული ჩვენთვის, რომ გავისიგდე გარონ, თო საქართველოს ხელისუფლებას არ ადარდებს არც ევროპა, არც სოფლიო, არც კაცო, არც ომი, არც მშვიდობა, არაფერი არ ადარდებს. მათ ადარდებს ხოლმე ძალაუფლების შენარჩუნება და ამ ძალაუფლების შენარჩუნების გამო ყველაფერზე წასულები არა. მათ არავითარი ღირებულება არ გააჩნიათ. არავითარი ჰუმანიზმის, არავითარი ელემენტარული ნიშნები არ გააჩნიათ. ძალიან ცინიკურები, დაცინიან ყველას. ყველას მიმართ უნდობლობა აქვს. ამიტომ თუ ჩვენ თუ საქართველოსება გამოიმარჯოს, ყველამ უნდა იცოდეს, როგორ საქართველოს უწყობთ ხელს, რომ განვითარდეს უახლოესი 5-6 წელიწადი. იმიტომ რომ ეს დიდხანს მაინც ვერ გაგრძელდება. საქართველო ყველაზე ურჩი ის იყო, ქვია, სახელმწიფო წარმონაქმნ საბჭოთა კავშირში, რუსეთის იმპერიაში, ყოველთვის წინააღმდეგობას უწევდით. თუ ყველა სხვა დანარჩენ ხალხებს რუსეთმა საბჭოთა კავშირმა მისცა სახელმწიფოებს რაღაც ნიშნები, რესპუბლიკა მაგას სოციალისტური თუ რაღაცა საბჭოთა რესპუბლიკა, საქართველოს წაართვა სახელმწიფოებრიობა, გამონაკლისი იყო. ყველას მისცა, ბელორუსებს მისცა, სომხებს მისცა, აზერბაიჯანელებს მისცა, მათ არ ჩამოათვალში არ იყო, ყირგიზები, ყაზახები, ა მათ არ ქონდათ სახელმწიფოებრიობა და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მათ ეს მიიღეს. საქართველომ დაკარგა თავის სახელმწიფოებრიობა, როცა რუსეთის იმპერიის ნაწილი გახდა. ამიტომ ჩვენ სკოლებიდან ყო სკოლაში გვასწავლიან, ვერ სხვანაირად ვერ ასწავლი ისტორია საქართველოს ისტორიას, თუ არ ასწავლიან, რომ რუსეთმა გაგვიუქმა სამეფოები 1801 წელს და ასე შემდეგ. ამიტომ საქართველოში მუდმივად არის მუშავდება ეს მიუღებლობა რუსული იმპერიალიზმისა და ამას ვერაცდება. ამიტომ დოლა გაგძლდება, თქვენ თაობა გააგძლოს, ვერ თავ დაგვიფაროს, რომ დიდხანს მოგიწიოთ. ამიტომ დროს კარგავთ. ტრაგედია არის ისო, დროს კარგავთ. მოლდავეთი მიდის წინ და ღმერთმა გაუმარჯოს მოლდავეს. მაგრამ, ნუ ჩვენ 10 მილიონჯერ წინ ვიყავით ყოველთვის მოლდავეთზე და განგულსაცყვეტია, რომ ჩვენ მათთან ისეთ არ ვარ დღეს. იმიტომ რომ სა ჩვენი სახელმწიფოებრიობაზე ბრძოლა და სად მოლდავეთი სახელმწიფოებრიობაზე ბრძოლა. ყველა წინ ვიყავით ჩვენ, უკრაინაზე წინ ვიყავით, ყველა წინ ვიყავით თავის ძროზე, როცა ვიბრძოდით ხმრით იყო თუ პოლიტიკით იყო ჩვენ სახელმწიფოებრიობისათვის. ამიტომ რუსეთს უნდა ესმოდეს. ქართულოცნებას უნდა ესმოდეს. ეს დროებითი მაგა, მათი დროებითობა გრძელდება 30-40 წელი სიტყვაზე. ანუ ვიდა ცოცხლები იქნებიან, მათ არ არადარდებს ყარაბი. ვიდა ცოცხლები არიან, ხომ კარგი, მე ჯანდაბამდე ზრდა ჰქონია. და ეს არის მათი დამოკიდებლობა საქართველოს მომავლის მიმართ. ამიტომ ჩვენ არ უნდა შევარჩინოთ. არ უნდა შევარჩინოთ ის, რომ ვიდა ცოცხლები არიან, კომფორტულად ცხოვრობენ საქართველოს, თქვია, რუსეთის გუბერნია საქართველოში. და ეს არ რა თქმა უნდა ყველაზე დიდი გამოწვევა, რომ ჩვენი შვილები, ჩემი შვილების თაობა, თქვენ, ჩემი შვილი შვილების თაობა კარგავენ შესაძლო პერსპექტივებს ევროპაში, ევროპულ ოჯახში გაერთიანებისა. ძალიან სერიოზული ეგზისტენციალური გამოწვევაა და ყველამ უნდა გაისიგზე განოს ეს. ა ბატონო პატა, კიდევ დაგისმევთ შეკითხვას. ბიძინა ივანიშვილის გამოსვლას თუ უსმინეთ თქვენ, აი ქართული ოცნების ახალი ოფისის გახსნისას, როგორ ანალიზ გაუკეთებდით მის გამოსვლას, რა წაიკითხეთ მის ტექსტზე, თუ იყო რამე ისეთი, რაც ამ ტექსტის მიღმა დაინახეთ თქვენ და რისი თქმა სურდა მას? ბიძინა ივანიშვილი შეეთად გამოდის საზოგადოების წინაშე, წლები გადის ხოლმე, რომ არ გამოდის და ახლა უჩებს სამთოში ორჯერ გამოვიდა, რაც თავისავად კრიზისის ნიშანია. როუხენდეს კარგის ნიშანი არ არის. არ არის ამბილო და მან გამოავლინა, რომ ესე იგი მათი კვლევებითაც ჩანს, ესე იგი ძინა აწარებენ კვლევებს, ძალიან დაწვრილებით კვლევებს, დაწვრილებით ყოველთვე აწარებენ, თუ უფრო ხშირად არა და ხედავენ ტენდენციას, რომ მათ ისინი ვერ ქაჩავენ არათუ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე, არამედ როგორც უბრალო უმრავლესობა დღესა. არც კვალიფიციური უმრავლესობა არ იქნება და რა დღეს აქვს, რომ შეუძლებს კანონი მიიღონ, თავობა დაამტკიცონ, ბიუჯეტი მიიღონ. ე ამასაც კი ვერ აკოწიწებენ. ამიტომ დაჭერდათ ისეთი ძლიერი არტილერიის ჩართვა, როგორც ბიძინა ივანიშვილია, რომელსაც თვლიან, რომ რაღაც გარკვეული ავტორიტეტი მაინც გააჩნია ქართულ ამორჩევაზე, განსაკუთრებით ქართულოცნების მოხრეებზე და რა თქვა, ახალი თითქოს არაფერი არ თქვა გარდა ერთისა. მათქვა, რომ ქვია, ტრამპი გამოიმარჯვებს
და ერთ წელიწადში ყველაფერი გამოსწორდება. ანუ ისევ და ისევ საზოგადოებას აბოლებს ერთ ორწლიანი რაღაცა უკეთესობისაკენ. და ქვია, თქვენ ძალიან ახალგაზრდა იქნებოდით, როცა ქართულ ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, კოალიციასაც მეც ვიყავი, იქ ახსოვს. იყო ასე ლაპარაკობდა ხო, რომ ერთ წელიწადში იქნება პრობლემები, ორ წელიწადში უკეთესი, 3-4 წელიწადში ყველაფერი კარგად იქნება. რამდენი 4 წელიწადი გავიდა მას შემდეგ. მას შემდეგ რამოდენიმეჯერ ჰქონდა მცდელობა, რომ 1-2 წელიწადით დაებოლებინა ქართველები. აი ეს მცდელობა იყო ახლა. არადა, როცა ომი დაიწყო, როცა უკრაინაში შეიჭრა რუსეთი, მაშინ ქართულ ოცნებისგან მოდიოდა ინფორმაცია, სულ მალე აი ხვალზე დამთავრდება ომი. და რა საჭიროა ჩავერთო ჩვენ ამ გაუგებრობაში. და გაიწელა ისე რომ დღეს ტრამპის იმედი აქვს. არა რუსეთის იმედი აქვს, რომელიც მათი აზრით დაასრულებდა ერთ კვირაში უკრაინაში ომს. ეხლა ტრამპის იმედი აქვს, რომ ტრამპი დაასრულებს ქვია რუსეთის შეჭრას უკრაინაში და ერთ წელიწადში ჩვენ საქართველოს ქუშველებ. ანუ რაღაცნაირად ამერიკას შემდეგ შეცვლის პოლიტიკას საქართველოს მიმართ. საქართველოს დღევანდელმა მთავრობამ აღიარა ამერიკა მტრად, უცხო გავლენის გამტარად. ანუ მისი ფული თურმე მტრულია და საქართველოში მოდის, რათა გაანადგურო საქართველო, ხო? მთავრობას ეხმარება, რათა გაანადგურო საქართველო. ანუ რაღაც აბსურდი ბოდვა მოინდომეს, მოიგონეს და ეხლა იმედი აქვს, რომ საქართველო ამერიკა მას ყველაფერს შეარჩენს, აპატიებს. და კი ბატონო, მე მტერი კი ვარ, ჩემი ფული კი არის მტრული, მაგრამ მე მაინც მოახდენ გადაწყვეტვაზე საქართველოს რაღაც გაუწევ რაღაც გარკვეულ მოსახურებას. ფული კი არის მტრული, მაგრამ მაინც მოახდენ ამ მტრულფოს აკვნა ეხლა. აი და ახოთ ბატონო, ამის იმედი აქვს, თქვენ აქცენტთან მათ შორის ეს ანუ ეხლა პროექტი, ეს ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, რომელიც სექტემბერში დაიწყებს მოქმედებას. როგორ ფიქრობთ, ამას როგორი გავლენა ექნება? ალბათ ეს გარკვეულ ტემპერატურის მატებას გამოიწვევს, პოლიტიკური ტემპერატურის ქვეყანაში, თუ ასე ვთქვათ, დაიწყება ამ არასამთავრობოების დაჯარიმება, იძულებითი რეგისტრაცია. ანუ როგორ ფიქრობთ, ეს როგორ აისახება ქართულ პოლიტიკურ რეალობაზე? რა თქმა უნდა, ეს ისევ და ისევ მოხდება, ამის ყველაფერი გასაჯაროება მოხდება. ჯერსეთ მათ ეს არ გამოუვათ, იმიტომ რომ არსებობს უა, აი ბელორუსია, ბელორუსია შვენიერ მაგალითი იმისა, რომ მიუხედავად ლუკაშენკოსი და რუსეთის ჩარევებისა, ბელორუსიაში არასამთავრობო სექტორი არსებობს, მაგრამ შეზღუდულად მაინც გამჭვირვალე აღარა. ფუნქციონირებს. გამჭვირვალე აღარა, დღეს გამჭვირვალეა, მერე გამჭვირვალე აღარ იქნება. სხვა მეთოდებით იქნება უკვე ყველაფერი ეს გამპირობებული. ამიტომ ამ უგნურება ისეთ კი არიციან, რა უნდა გააკეთო მაგამ. ეხა ერთ ვინაიდან არჩევნები მოდის, ამიტომ ყველაფერი ეს უფრო არ სამოქალაქო სექტორი და გამომდინარე ყველაფერი უფრო ეს არის, ისა რა ქვია, არჩევნებამდე და თუ როგორ ჩაივლის არჩევნები, მე მოხდება რა თქმა უნდა უკვე სტრატეგიული დაგეგმარება სამოქალაქო სექტორიდან, თუ როგორ გაუმკლავდნენ ასეთ გამოწვევას, როგორც არის ეს რუსული კანონი, რომელიც ჩემი ღმარწმენით მაინც ეს არ არის კანონი გამჭვირვალეობაზე. სამოქალაქო სექტორი უაღრესად გამჭვირვალე იყო. ამიტომ გამჭვირვალეობა საერთოდ ზედმეტია ამ სიტყვათა წყობაში. ეს კანონი არის ორი რაღაცის წინააღმდეგ: დასავლეთის წინააღმდეგ, დასავლური ინსტიტუტების წინააღმდეგ, ნატოსა და ევროკავშირის ქვეყნების წინააღმდეგ, სადაც მოდიოდა და მოდის ფული. და მეორე, ეს კანონი არის არა გამჭვირვალეობის, არამედ განადგურების კანონი. მან უნდა გაანადგუროს აუცილებლად სამოქალაქო სექტორი საქართველოში. ქართულოცების პოზიცია არის, რომ საქართველოში ფულის ხარჯვა, ხარჯვის მონოპოლია აქ მხოლოდ ქართულოცდება, სხვას არავის. ყველას უნდა უხდიდეს ფულს ბიუჯეტი და მეტი არავინ. არ შეიძლება გარედან შემოდეს ფული და იყვნენ ადამიანები დამოუკიდებლები და როგორც უნდა ისე ლაპარაკონ და იმუშაონ საზოგადოებაზე. ანუ ეს ისეთი მაღალი გამოგნებელი აბსურდული ჯარიმებია, რომ ამ ჯარიმებით შეუძლებელი ორგანიზაციები იმუშაონ. ისეა ჩადებული ჯარიმები, როგორც ადამიანს რო აშიშვილებენ რომ მოკლან. აკი არა, იმიტომ კი არა შიმშილებენ რომ რაღაცნაირად გამოთქუნა რომ აუცილებლად მოკლეს, მაგრამ შიმშილით რომ მე არ თქვას ვიღაცამ რომ მოკალითო. აი ეს ისეთი ჯარიმებია, რომ საქართველოს ვერ იარსებებს ოფიციალურად ვერც ერთი წარმატებული არასამთავრობო ორგანიზაცია. ეს არ არის გამჭვირვალეობის კანონი, ეს არის განადგურების კანონი და ეს არის დასავლეთის წინააღმდეგ კანონი. ეს არის ამიტომაც კაფეო და გამოკვეთილი რუსული კანონი, რა თქმა უნდა. დიახ. ბატონო პატა, დაგისმოთ კიდევ შეკითხვას, თქვენ სახელმწიფო მინისტრი ბრძანდებოდეთ, მათ შორის ანგარიშიც დაწერეთ რამდენიმე წლის წინ თქვენი მუშაობის ამ ეტაპზე. აფხაზეთში, როგორც მე ვიცი, მიმდინარეობს საპროტესტო გამოსვლები ეგრეთ წოდებული აპარტამენტების შესახებ, კანონის შესახებ. რას ფიქრობთ, აი რა ხდება აფხაზეთში? ეს ჩვენ რით გვიკავშირდება და რა უნდა გააკეთოს, რას უნდა აკეთებდეს უბრალოდ საქართველოს ხელისუფლება?
ნუ მეჭვიპარეობა საქართველოს ხელისუფლებას რამე უნდა არის შესწებდეს, რამე გააკეთოს, რომ სიზმარში შეიძლება ხო წამოვიდგინოთ ვიდრე რეალობაში, თუ რაც გამკეთებულები არიან ისინი, მაგრამ იქაც ხდება, ეს არის რა თქმა უნდა წინააღმდეგობის გაწევა, ასევე რუსული გავლენებისა, მათ ეს კანონი ხმელთაშუა დიდი ხანი ინიცირებულია, მნიშვნელოვანი დიახ, დიდი ხანი რამდენიმე წელია. ინიცირებულია და გაჩერებულია პარლამენტში და მეორე დღეს დღეს ხდება თქვენ მართლებრძანდებით დღეს გამოსვლები, ეს არის აპარტამენტების წინააღმდეგ რუსეთის სურვილია, რომ ააშენოს აფხაზეთის ტერიტორიაზე დაჩერება მეტი მაღალი კლასის საცხოვრებელი ბინები და იქ ჩაასახლოს შემდეგ რუსეთის მოქალაქეები. და ამას კატეგორიულად ეწინააღმდეგება აფხაზეთის მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა, რათა მათ არ უნდათ, რომ შეიცვალოს აფხაზეთში დემოგრაფიული ვითარება და ჩამოსახლდნენ რუსები, რომლებსაც თავიდანვე შეიძლება არ ქონდეს მოქალაქეობა, ეს წერია ვითომ კანონში, მაგრამ თავისთავად აბსურდულია, რომ ადამიანმა 10, 15, 20 წელიწადი იცხოვროს ერთ ადგილზე, შვილები გააჩინოს და მერე მან არ მოითხოვოს რაღაც გარკვეული უფლებები ადგილზე. შვილებს მოქალაქეობა არ მისცემენ, არჩევნებში არ მიიღონ მონაწილეობა. თუ აფხაზებს ესმით, რომ ეს იქ მოხდება, რა თქმა უნდა, ამით გარდატეხა მოხდება აფხაზურ დემოგრაფიულ სიტუაციაში. აფხაზების ნაციონალისტური ნაწილი, თუმცა ეს ქართველები ძლევს გავისტუმრათ ახლა და რუსები ქართველებს ნაცვლად რუსები მოდიან და სულ ჩვენ ანუ ეს ქართველებს უფრო ვინ დაკავებს რუსები ნაციონალისტური მოდიან. შიშია ვიდრე ანტირუსული განწყობა? ну национальный небесмери анти рагаца ნაციონალიზმის საფუძველს ქმნის ზოგადად. აშკარად თქმა უნდა, თვითმყოფადობის შენარჩუნება აფხაზებისთვის მნიშვნელოვანია და მათთვის საფრთხე, საიდან უნდა მოდიოდეს, საქართველოდან იქნება თუ რუსეთიდან, ერთნაირად აღიქვამენ ამას მტკივნეულად. მითუმეტეს საქართველოსაც თითქოს მოაგვარეს ვითარება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ზეკით ყველაფერი წინა გვაქვს ჩვენ და ჩვენ შერიგება მოხდება, როცა საქართველო გახდება ევროპული და ევროპულ გზას დაადგება, მაგრამ რუსეთი ვერ გახდება ევროპა და ვერ დაადგება ევროპულ გზას. ამიტომ რუსეთიდან საფრთხე მეტი იქნება. იმედი მაქრო ესეთი კანონები და კანონპროექტები გამოაფხიზლებს აფხაზებს და მეტად ბიცკმის სცემს დაინახოს სხვა საქართველო, მაგრამ სადა ეს სხვა საქართველო? ჩემთვის მაინც თქვენი კითხვა ძალიან კაფეოდ პროვინცია ქვია რუსეთზე მაბავს მე და თანახმოვარ წამოყვეთ ნებისმიერ ანტირუსულ განწყობებში, მაგრამ აფხაზების გადარჩენა არ არის მხოლოდ და რუსების წინააღმდეგ ბრძოლაში. აფხაზების გადარჩენა არის საქართველოს თანამეგობრობაში. საქართველო უნდა გაუწოდოს ხელი მას, თორე რუსეთი რომელიც მოიგერიონ, ისინი მაინც მარტოჩებია. და თქო ესა ძამშლოვანი, ისინი ძულებული არიან რუსეთს რაღაც დახმარებებს აყვნენ, რათა სულ არ განადგურდნენ. ამიტომ ჯობია საქართველო ჩაენაცვლოს რუსეთს და საქართველომ დაიწყოს თავის თავზე ზონვა. თუმცა რა თქმა უნდა, სრულებით გათანხმებით, რომ მათი ნაციონალიზმი დღეს მორგებულია ანტირუსულ განწყობებზე. თქვენთან სიამოვნებით დავგეგმავდი კიდევ ერთ ინტერვიუს, აი სწორედ დაემთხვევთ ამ ისმოლებდი. საკითხებთან დაკავშირებით, აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან დიახ. დაკავშირებით. და ახლა ბოლო 5 წუთი გვაქვს, აი უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო რამდენიმე საათის წინ გაავრცელა ოფიციალურ განცხადება, რომ დიახ. ის სადაა მოლაპარაკებებისათვის რუსეთთან. აი აქედან რას მოელით, აი მოკლედ რომ გითხრათ. ხო, აშკარა ჩანს, რომ ჩინეთი აღმოჩნდა ის სახელმწიფო, რომელიც მოახერხა რუსეთსა და უკრაინას შორის დაბალანსება ვითარების. აშკარა, რომ ჩინეთი არ მალავს რუსეთთან მეგობრობა. საერთოდ ზღაპარია, თითქოს ჩინეთი არის რუსეთის პარტნიორი. უფრო სხვანაირადაა, რუსეთი არის ჩინეთის პარტნიორი. ანუ რუსეთი არის უმცროსი ძმა და რუსეთი იძულებულია ჩინეთს ანგარიშში გაუწიოს. მე ღრმად აშკარად ჩანს, რომ ჩინეთს არ მოსწონს ესეთი ომები და ჩინეთი სავაჭრო სახელმწიფოა, ის მსოფლიოში გავლენები აქვს თავის ინვესტიციებით, ვაჭრობით, პროდუქტებით და მას არ უნდა ომები არ აწყობს ჩინეთს. და თავიდანვე ჩანს და ეს. ამიტომ როგორ ჩანს, ჩინეთს საკმაოდ ძლიერი გავლენები აქვს რუსეთზე. ისე არ მოხდებოდა დღეს გუშინ დღეს ხვა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის ჩასვლა პეკინში, რომ არა წინასწარ გამზადებული ინფორმაცია თუ რუსეთი რას აპირებს, იმიტომ რომ მე რაღარ დაელაპარაკოთ პეკინი. პეკინს აქ რაღაც ინფორმაცია მოსკოვიდან და უკვე გამზადებული ინფორმაციაზე მოიწვია უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები. მე მგონი, რომ რუსეთი მზად არის მოლაპარაკებებისათვის რაღაც გარკვეული დათმობებზე და ჩინეთმა ეს პოზიცია გაუზიარა უკრაინას, რაც უკრაინის მისაღებია. ნებისმიერ მე თუ კონფლიქტოლოგი ვარ და ჩემთვის პრინციპული მშობლობისა ის ფორმულაც ახლა ვიტყვი, რომ ნებისმიერ რომ ჯობია მოლაპარაკებები. გრძელვადიანი მოლაპარაკებები ჯობია ნებისმიერ რომ. საერთოდ ჩვენ 10 წელზე მეტია გვაქვს მოლაპარაკებები, ანუ თქვია იმას რაქვია 20 წელიდან წლამდე გვაქვს უკვე მოლაპარაკებები ჟენევაში და ჯობია ეს მოლაპარაკებები იყოს ვიდრე იყოს რაქვია ომი ქონოდა ჩვენ ამდენ ხნის განმავლობაში. გაიყინო ასევე სიტუაცია.
გაყინო, რა თქმა უნდა, ჯობი არ გაიყინოს, იყოს მოლაპარაკებები საქმიანი, მაგრამ ომს გაყინული სიტუაცია ჯობია. ხალხი არ იღუპება, ვითარდება მხარეები და ახალი ამოცანები უდგება წინ და ხდება მათი რეალიზაცია, ანუ ხდება მუდმივი ტრანსფორმაცია კონფლიქტის და ახალი რეალობები შექმნა. და კიდევ ეს შეიძლება გამოიყენო ეს სიტუაცია, ეგრეთ წოდებული გაყინული სიტუაცია. ამიტომ რაკი უკრაინა დათანხმდა ჩინეთის რაღაც პირობებზე, ესე იგი ჩინეთმა რაღაცაზე დაითანხმა რუსეთი, იმიტომ რომ უკრაინის პრინციპული პოზიცია რო ყირიმი და დონბასი არის უკრაინის. და ასე თუ ისე ამ ფორმით ვინ ფორმით მოხდეს უკან დაბრუნება. აი ქართული ვარიანტი ჩემთვის ყველაზე უფრო მისაღები როგორ მისაღებს ვულა რას ქართული ვარიანტი და უკრაინელს არ ურჩევდი ჩვენ ვარიანტის აღებას, მაგრამ უფრო გასაგებია. ანუ მსოფლიო არ აღიარებს არც აფხაზეთს არც სამხრეთოსეთს მათ დამოუკიდებლობას და მოლაპარაკებს საწარმოებს ჟენევაში. აი თუ რუსეთი დაითანხმა ჩინეთმა, რომ არავინ არ აღიარებს დონბასის და ქვია საერთოდ ამ ლუგანსკის თუ ქვია ამ მხარების ზაპოროჟიე რაც არის პრეტენზიები გააჩნია, ხერსონი რაცაა და ყირიმი, მათ არავინ არ უღიარებს რუსეთს როგორც მათ საკუთრებად, მათ ტერიტორიის ნაწილად და დაიწყო მოლაპარაკება სადმე ასევე ჟენევაში როგორც საქართველოსთანა და გაიწელოს დრო ჯობია, ვიდრე ეს ბრმა სისხლისღვრა. თუ უკრაინას გარანტია ექნება იმაზე, რომ მას მსოფლიო არ გაუსხვისებს ტერიტორიებს და დარჩება, ვთქვათ ასე, ბოლაპარაკების საგნად, მე მგონი უკრაინა მას წავა. დიახ.